35 წელი მისრულდება რას ტელევიზიაში ვმუშაობ. აქედან 22 წელია უკვე თან ამ რეგიონში ვარ, სამცხე-ჯავახეთში. და თან ოპერატორად ვმუშაობ. ამ 22 წლის განმავლობაში ბევრი სიკეთეს ვნახე, ბევრი გაჭირებას ვნახე, სიხარულის ვნახე, ასე ვთქვათ, გავიცანი საზოგადოება. და საზოგადოებას როდესაც ესეთი ლამაზი ურთიერთობა გაქვს და უკვე იცნობ შენ მხარეს და გაიცნობ კარგად, უფრო მეტად მე გიადვილდება მუშაობა. ჩემი საქმისთვის მე არაზოს არ მიღალატია. ერთი კამერა მქონდა 7000 ასე ეძახე და პანასონიკის კამერა იყო, დიდი კასეტები ჩადიოდა შეთ. აი, ასე ვთქვათ, ახლა ახალი არ იყო, მაგრამ უოვლიდი რა ერთ სიტყვით რა. მე იმას უვლიდი, ის მე მივლიდა ერთ სიტყვით. ერთმანეთს ვეფერებოდით, ვავსებდით.